Dilan Shida Bis. Gaten Datasis. Chavi Chatbeti da Chavi Dit. Kho, Moti Deti Chame Khote Rogor Gezina. როგორ გეძინა ნინიკო უკვე ადგა ინენეც ადგა ვახოც ადგა სწორედ ასე იწყება ყოველი დილა ენდელაძეების ოჯახში ეკა ქორიძესათვის ბავშვების გამოძება ბახისთვის თუ სკოლის მზადება და დილის საუზმე უკვე ჩვეულ რუტინადაა აქცეული მაგრამ თუ 4 შვილის დედას დაუჯერებთ ეს რუტინა უკვე სასიამოვნო და დამღალზე უფრო საპატიოა ყოველი დილა ჩემთან ესეთი არის ჯერ ვაყენებ ნინიკოს და ტასოს შემდეგ პატარა ვახოს, ყველაზე პირველად უფრო სწორად ელენიკო დგება, იმით რომ სკოლაში დასასვლელად ემზადება. რასაც მომთხოვენ ბავშვები, აი უპრეტენზიოდ უსრულებ ყველაფერს. ასე რომ ვთქვათ, დამღლელი კი არის, მაგრამ სასიამოვნო დამღლელია. აი თქვენ არიცით რა ბედნიერება, როდესაც შენ შვილებს მშვიდად ძინავთ. და შენ ამ დროს ისევ ეს დიდი სიმშვიდე დაკეთებ საოჯახო საქმეებს. ეგა ქორიზის გმით 4 შვილის ყოლა მისთვის დაუგეგმავი სურპრიზი იყო. ყველაზე დიდი საჩუქარი, რომელსაც აფასებს. კი წარმომედგინე, აი ჩემთვის ვინმეც რომ მეთქვა, შენ 4 შვილის დედა გახდები, არ დაუჯერებდი. თავიდან ელენიკო გაჩნდა და მე ცოტა მოგვიანებით გავაჩინე ნინიკო და აი მეორე შვილი რო დაიბადა, მე უკვე მესამის სურვილი გამიჩნდა. მე ტასოს მე უკვე ვიფიქრე რომ აი დავისვენებ სამი შვილი, სამი გოგონა საკმარისია. შემდეგ გაჩნდა ღვთის საჩუქარი არის ვახო, ნამდვილი საჩუქარი, მოულოდნელი თან პატარა ვაჟკაცი. 4 შვილის დედას ასევე 4 შვილის мама ეხმარება. ზაალ ენდელაძე რთული სამუშაო გრაფიკის მიუხედავად ოჯახისათვის დროს მაინც პოულობს. შეგვიძლიათ ახლა თავისთავად ნუ ახლა მეუღლის წილი, დედის წილი არის ახლა ბავშვების აღზრდაში რასაკვირველია, მაგრამ რა ვიცი ახლა რა შემიძლია ვაკეთებ. მონატრება თქვათ კვირის კანონობაში რო წავალ ურშაბას და შაბათკვირამდე თუ არ ჩამოვდივარ, მე ცოტა იმაშვებიან არიან მოწეპებულები, მაგრამ არა ისე რომ თქვა, კი ენატრებათ ისე мама ურეკავენ ნინოს განსაკუთრებით. დაძმის მოულაში საკუთარი წვილში აქვს 4-ეულის ყველაზე უფროს წელს 11 წლის ელენეს. დედიკოს ხანდახან სახლში რომ არ იყო მეულიდი ბავშვებს ძალიან კარგი არის რომ შენ დევ შენ დევსული შენი ძმე ან შენი ძმაც რომ შენთან არის ესმინა და ეკო ისმინა დედიკოს სახლში არის მე გამომყავს ბაღიდან და ძალიან მიხარია რომ ჩემი დები ჩემთან არიან დევთან არ ჩხუბობ თანაც მე კი დევთან ჩხუბობ განსაკუთრებით ტელეფონზე და პლაჟაზე მე ვურჩევ ყველას რომ ყოველ დღე მივეფეროთ დედას და აი დღეს 3 მარტი სწორედ ის დღეა და ის შანსი თუ კი აქამდე გასულია დიდი დრო და დედასთან დედას არ ჩავხუტები ვართ მოდით დღეს როგორ მე მოახერხეთ ყველამ ჩაეხუტეთ თქვენს დედებს